ნაკითხეთ რომ ეს იყო მართლა ძართული ვიზიტი, სწორედ აღნიშნე და რთულ დროს დაემთხვა. ვიზიტი იყო დაგეგმილი ადრე და ჩვენ უნდა გვესაუბრა იმ საკითხებზე, რომელიც ჩვენ ქვეყანას ადარდებდა, მაგრამ იყო ის რაც იყო. მე მინდა გითხრათ რომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები სახელმწიფო დეპარტამენტში, ცალკე სენატში, ცალკე კონგრესში და ხვდებოდით პირველ პირებს. ახლა მე დაახლოებით გეტყვით, ველოდებოდი ყველაფერს სტრატეგიული პარტნიორებისგან იმ რთული დროიდან გამომდინარე, მაგრამ ამ ადამიანებმა დიპლომატია გადადეს და აბსოლუტურად ყოველგვარი ტაქტის გარეშე აგვიხსნეს ამ კანონის მიღება, რას მოუტანდა ჩემ ქვეყანას და შესაბამისად კარგად იყო ახსნილი, თუ ვინმე სჭირდებოდა შედარება ფარასა და ჩვენ კანონს შორის, ამის საშუალებას იყო, მაგრამ მინაკითხრად რამდენიმე შეხვედრის შესახებ, რომელიც ალბათ უნდა ჩვენ მოსახლეობა მიცოდეს, მაგალითად აირაის პრეზიდენტი რომ შეხვდა, ჩვენ ყოველგვარი მომეცა საშუალება რომ ამეხსნა ვითარება, მაგრამ ვიგრძენი რომ ჩემზე კარგად იცოდნენ რა ხდებოდა, უფრო დაზუსტებული ინფორმაცია ჰქონდა და კიდევ ერთხელ დავწერთ რომ ამერიკელები არ არიან მარტო ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, ესენი არიან ჩვენი ნამდვილი მეგობრები, უთრო დარდი იწყებოდა იმით, არა მარტო იმით რა ზიანს მოგვიტანს და მოგვიტანს პული კანონი, არამედ დარდი იწყებოდა იმით, თუ რა დაემართებათ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც არიან ქუჩაში და იქ რა ხდებოდა იცოდნენ, რო ყველაფერი შეიძლება მომხდარიყო, ბავშვების დაზიანებაზეა საუბარი, ამაზე ძალიან მარტობდნენ. აირაეს პრეზიდენტმა გითხრა, პირდაპირ უთხრა წარმომადგენელს, მთავრობის წარმომადგენელს, არის შემდეგი სიტუაცია. კონგრესი იხილავს საკითხს და კონგრესში ჩვენ მეგობრობის ჯგუფმა მოგვიწვია, მიწვეულები ვიყავით, ეს ადამიანები ჩვენი მეგობრები არიან. იქ საკითხის შემდეგი მიმართულებით, როგორ დაედოს სანქციები ადამიანებს, რომელიც ამაში მონაწილეობენ, 93 დეპუტატზეა საუბარი, გადაიერთობა საქართველოს და ამერიკას შორის და შეჩერდეს დაფინანსება ბევრი მიმართულებით. ეს იყო ჩვენთვის შოკი. ამ პირდაპირ ამაზე საუბარი, ქართული ოცნების წევრები ისმენდნენ ამ ყველაფერს, ბანო რამას და რა იყო მათი პასუხი? რა არის? იყო ახსნა რომ დავждდეთ, გავაგზავნოთ ამ კანონზე ფიქრი, თუ რამე გვინდა რომ შევცვალოთ, იქნებ შევცვალოთ, მაგრამ იქ პირდაპირ მაგალითად ობრაიანთან სახელმწიფო მდივნის თანაშემწეს საუბარი რო ქონა, ამ ადამიანმა მოგვიყვანა საუბარი მართველი პარტიის ლიდერების გამოსვლის კონტრაქციაზე და თქვა საერთოდ და უთხრა შემდეგი რომ თქვენ ალბათ გესმით რას აკეთებთო, თქვენ ისეთ რამებს გვაბრალებთ, რომ ესე მეგობრებს არ ელაპარაკებიო, რომ ეხლა ვფიქრობ რომ რუსებს ელაპარაკებიო და მინდა გითხრათო რომ ჩვენ არ ვაპირებთო რომ რაღაც გადაგაქრთკვევინოთო, ჩვენ აგიხსენითო ვიტარებაო და ველოდებითო თუ მიიღებთ მესამე მოსმენით ამ კანონსო, მეორე მოსმენა დაემთხვა იქ რო ვიყავით, იქნება შესაბამისი რეაგირებაო. გესმით, აქ არ არის საუბარი იმაზე რომ ვიღაცას რაღაცა ისმის ისინი დაფიქრდებიან, იმ ადამიანებს უკვე იციან რა უნდა გააკეთონ, ველოდებიან გადაწყვეტილებას რას მიიღებს ჩვენი მთავრობა ამ შემთხვევაში. ახედან გამომდინარე იქ ახსნა შეუძლებელი იყო, მარტივად იყო ყველაფერი ჩემო კარგო, იქ იყო საუბარი შემდეგზე. ეს არის კანონი, არამეგობრული, რომელიც შინარში არ შედიოდნენ ღრმად. იყო საუბარი იმაზე, რომ ეს მოგვიტანდა არა ინტეგრაციას ევროპაში და ჩვენი ურთიერთობების გაფუჭებას ამერიკის შეერთებულ შტატებში. USAID-ის პრეზიდენტს შევხვდი, USAID-ის პრეზიდენტმა გვითხრა, მე მაქვს ახლა საქაღალდეო, რომელშიც არის დოკუმენტებიო, რომლის მიხედვითაც უნდა დაფინანსება განგზადოს პროგრამების მიხედვითო. ჩვენ ამაზე ახლა ვერ დაგელაპარაკებითო, სამდე ამ პროგრამის საკითხი არ გათასწდებაო. ანალოგიურად შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი მდივნის მოადგილესთან, ესე იგი მინისტრის მოადგილესთან ჩვენ ენაზე თავდაცვის პენტაგონში, რომელმაც ხალბატონმა პირდაპირ გვითხრა, ჩვენ ახლა უნდა საუბროდეთო წურთნებზეო, დაფინანსებებზეო, ქართული ჯარისო, მაგრამ ამ საშუალებას არ გვაძლევთო თქვენ. თქვენი არამიგობრული მიდგომა ჩვენ მიმართო გვაფიქრებინებს, რომ ამ ეტაპზე ამაზე არ უნდა ვისაუბროთო, უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ეს კანონის მოქმედება უნდა შეჩერდესო. ჩვენი მეგობრები ყველგან, USAID-ში, IRA-ში, NDI-ში, NDI-ში, მაგალითად ქალბატონი შახინი, რომელსაც ჩვენი ქვეყნის ისტორიაში მნიშვნელოვანი როლი აქვს, მან გაიხსენა პერიოდი, როცა 2012 წელს მესამე პრეზიდენტი, მე დავარწმუნებ, მაგრამ რამდენჯერმე გაიმეორა, რომ რა დრო რა უნდა გადაგეცა, თქვენ გუნდს უნდა გადაეცა მთავრობაო, ხელისუფლებაო, მშვიდობიანათო. და თქვენ
პრეზიდენტად იქნა დაშვებულიო და ამ მომენტს იხსენებს ეს გაბონი და გვეუბნება როგორც მაშინ მოусმინეთო თქვენ ხალხსო მართული პარტიის წარმომადგენელს უთხრა უნდა მოусმინოთ თქვენ ხალხს და შესაბამისად მოიქცეთ და თუ თქვენ ამას არ გააკეთებთ ამას ექნება თავისი ფასიო იქ არ იყო დიპლომატიური საუბარი იმაზე რომ იქნებ ესე მოიქცეთ იქნებ ისე მოიქცეთ არა მარტივად იყო ყველაფერი პირდაპირ მკაფიო გაფრთხილება რასაც ჩვენ ბატონო რამაზ პრინციპში ვხედავთ იმ ოფიციალურ განცხადებებში რაც ბოლო დღეების განმავლობაში უწყვეტად გვესმის როგორც შეერთებული შტატებიდან ასევე ევროპარლამენტიდან და ალბათ ყველა ძალიან კარგად აცნობიერებს იმ შესაძლო ძალიან ძიმე შედეგს რის წინაშეც შეიძლება აღმოჩნდეს ქვეყანა ხო იმ შემთხვევაში თუ ეს რეალობა დადგება რომელზეც ქართული ოცნება ჯერჯერობით უკან არიხევს და სავარაუდოდ უახლოეს დღეებში გააფორმებენ ამ მესამე მოსმენასაც შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ბოლო წითელი ხაზი, ასე ვთქვათ, ანუ საბოლოო მოლოდინი უკავშირდება სწორედ მესამე მოსმენას და ამის შემდეგ უკვე დაიწყება მოქმედება. იცით როგორ არის? ესე იგი, თემები, რომელზეც ჩვენ გველაპარაკეთ, რომ ჩამოგვითვალოთ 16 კონგრესმენს ცალ-ცალკე შევხვდით. და შევხვდით სენატორებს, აი იგივე შახინს და მის თანათავმჯდომარეს, საგარეო კომიტეტის თანათავმჯდომარეს, რესპუბლიკელი სენატორია. იმ 14 სენატორიდან რამდენიმე სენატორს შეხვდით, რომელმაც პრემიერ-მინისტრს მიწერეს სერვი. ეს ხაზი, რომელზეც უბრალოდ გავლებული იყო, სამდე ჩვენ იქ ჩავიდოდით. ამ ადამიანებმა აბსოლუტურად იციან, ვინდა საუბრობს საჯაროდ მით უმეტეს და იციან ის განწყობა და არის უფრო მარტივად, ვიდრე სამწუხაროდ მე დავწმუნდი იმაში, რომ თუ ეს კანონი იქნება მიღებული მესამე მოსმენით, ეს საქართველოს დაუშვება და ჩვენ მომავალს დაუშვება შესაბამისი ფასი. რადგან ეს პირდაპირ გვითხრეს კიდეს, ამაზე არ არის საუბარი, ჩვენ ამაზე უნდა ვიფიქროთ ან ვივარაუდოთ, ეს გვითხრეს სენატშიც, კონგრესშიც და არასამთავრობო ორგანიზაციებში. მაგალითად, აი სადამკვირვებლო ორგანიზაცია არის, რომელმაც ტექნიკურად უნდა შეაფასოს არასამთავრობო ორგანიზაცია. რომელმაც უნდა ტექნიკურად აფასოს ჩვენი არჩევნები, ჩვენ იმედი გვაქვს და საარჩევნო კომისია საბოლოოდ ყოველას იმედი აქვს, რომ ისინი ჩამოვლენ. ჩვენ გვითხრეს, ჩვენ მზად ვართ, მაგრამ თუ თქვენ ამ კანონის მოქმედება არ შეაჩერეთ, ჩვენ ვერ ჩამოვალთ, ჩვენ ტექნიკურად ვერ ჩემდებთ, ჩვენ არა ვართ პოლიტიკური ორგანიზაციაო, მაგრამ ეს კანონი არის წითელი ხაზიო, ჩვენ ვერ გადავაბიჯებთ. ენდია პრეზიდენტმა პირადად უთხრა მართული პარტიის წარმომადგენელს ერთი ადამიანი იყო მართო ბევრი არ იყო ანუ აქ იყო საუბარი იმაზე რომ პირდაპირ გააფრთხილეს რომ თუ ესე გაგრძელდება ეს ნიშნავს იმას რომ თქვენ NDI და IRI უნდა მოახვედოთ ამ სიაში და შესაბამისად ჩვენ არ გვექნება საშუალება თქვენთან ურთიერთობის და თქვენთან გვერდით გომის ამიტომ მარტივად აი როგორც თქვენ აღნიშნეთ თქვენ კითხვა დამისვით თვითონ გაიცეთ პასუხი სამწუხაროდ ჩვენი მეგობრების და სტრატეგიული პარტნიორების პასუხი არის შემდეგი. თუ ეს კანონი იქნება მიღებული, რომელსაც ისინი აბსოლუტურად განიხილავენ როგორც არამეგობრულ კანონს, კანონს რომელიც დააზიანებს ჩვენ მეგობრობასაც და ურთიერთობასაც, თუ ეს კანონი იქნება მიღებული, სამწუხაროდ ალბათ იქნება შესაბამისი შედეგები, რომელიც არ იქნება ჩვენთვის სასიამოვნო და კარგი და სასიკეთო.